მოგესალმებით. CMG-ში გუნდში ვაქ სიახლე. როგორც ვიცით, მის პლანს ყადევნებ დაახლოებით 2 წელია. ქართულ ამბანს ვამზადებდით ჩვენ ადგილზე, ასევე საქართველოს რუკებსაც. ახლა კი უკვე ესეთი ყალიბი შეგვიძლია შემოგთავაზოთ. დააკვირდით ქართული ამბანი. ის ყალიბი ღირდა 100 ლარი, ვისაც შეძენილი აქვს ეხსონება. ახლა კი უკვე ახალი ყალიბი შეგვიძლია შემოგთავაზოთ, რომლის ფასიც იქნება მხოლოდ 40 ლარი. ესეთი ქართული ამბანია. ზომა არის, სიმაღლე აქვს მთლიან ყალიბს 18 სანტიმეტრი და სიგრძე 38. აი ხა ნიმუშს დავამზადებთ და ნახავთ როგორ დეტალებს მივიღებთ. ამისათვის აი მეორე ყალიბი უკვე გავამზადე, დავამუშავე ოქროსფერი პიგმენტებით. თან პლუს ოქროსფერი პიგმენტები გვაქვს სხვადასხვა ტონალობაში. აი ეს ზედა რამოდენიმე 7 თუ 8 დეტალი იქნება მუქიფერი ოქროს, მუქი ოქროსფერი და დანარჩენი იქნება ღია ოქროსფერში. ეს კონტრასტისთვის აბი პლასტიკით დავამზადებთ. თვითონ შავი აბი პლასტიკი იქნება და უფრო კონტრასტულად გამოჩნდება ლამაზი დასვევები და ნახოთ ცოტა ხანში რა გამოვა. შემოგთავაზებთ უკვე დამთავრებულ დეტალის ვიდეოსაც. შავი პიგმენტი შეურიეთ პლასტიკში და ნახოთ როგორ დეტალებს მივიღებთ. ვაკეთებთ ანუ მთლიან ფენას, რადგან გვინდა რომ დაფასავით გამოვიდეს, სადაც გამოჩნდება მთლიანად ყველა ქართული ასო ერთ ფონზე. ასე რომ ასე მთლიანად ვასხავთ და შედეგსაც გაჩვენებთ. შეგახსენებთ რომ პლასტიკი ჩვენთან შეგიძლია შეიძინოთ. ეს არის პროდუქცია, რომლისგანაც მზადდება ხის შემცველი დეტალები. ძალიან მყარია, 2 წუთში შრობას იწყებს, 15 წუთში შეგიძლიათ ამოიღოთ დეტალი ყალიბიდან. მისცეთ სასურველი ფერი უღოთ მუქ ფერში და ღია ფერის შემთხვევაში აჯობებს შეღება, რადგან თვითონაც ერთ-ერთი კომპონენტი არის მუქი. ამიტომ უკეთესია რომ მუქი ფერი მივიღოთ პიგმენტით, დანარჩენი კი შეიღებოს. ესე იგი გავიდა 10 წუთი დაახლოებით, პლასტიკი მეტნაკლებად გაშრა. მაჯერ ოდნავ კიდე ტრეკადია, ცოტა ხანში 4-5 წუთი კიდე უფრო გამყარდება, მაგრამ ამოღება შეგვიძლია ყალებიდან. იმდენად ბევრი დავასხი რომ გადმოიქცა სამუშაო დაფაზე, სხვადასხვაურის დაფიდან ადვილად აძვრაა. ეს რაც ზემოდან იყო დაკრული, ამას მერე შემოვაჭრით. ახლა ნახოთ რა მივიღეთ. ბოლომდე გაშრობას აღარ დაველოდები, აი ეს უდაქცეულია. და ნახოთ რა მივიღეთ, როგორი ყალიბი გვაქვს, რა ხარისხის ასოებს მივიღებთ. ზედმეტი რაც დაიქცა ეს მოვაძრე. აი ეს მიღებული შედეგი. თითოეული ასოს ზომა არის 4 სანტიმეტრი. 4 სანტიმეტრია კი ბატონო. სიგანე დაახლოებით
3 cm. Ანუ ასოების ზომა დაახლოებით არის 4 სამზე, ნუ გააჩნია ასოს თავის და 4-ით. Ну, ეს ამოვიდა სუფთად პლასტიკი. Ეს ყალიბი და ესეც შედეგი. Ქართული ამბანის ასოები. Გამოიკვეთა ფონზე. Კარგად ჩანს. Შეგახსენებთ რომ ყალების ფასია 40 ლარი. Შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენთან CMG ჯგუფში ადგილზე ან შეუკვეთოთ მაღაზიაში დარეკოთ ან ონლაინ ვენდორჯი ჩვენი ონლაინ მაღაზია. Მიწოდება მთელი საქართველოს მასშტაბით. Მადლობა.